საქართველოს საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, მაცხოვრის შობის დღესასწაულზე ალილო განსხვავებული სახით ჩატარდება. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით 2000 წლიდან ქრისტეს შობის დღესასწაულზე თბილისსა და მთელ საქართველოში ტრადიციული საზეიმო მსვლელობა ალილო ეწყობა. ეს დღესასწაული წელსაც ჩატარდება, თუმცა ხალხის მსვლელობის გარეშე და პანდემიის გამო დაწესებული რეგულაციების სრული დაცვით. Კერძოდ, სამღვდელოება მოსახლეობას დალაცავს მანქანებიდან ნაკურთხი წყლის სხურებით და კმევითა და გალობით მიულოცავს შობას. მანქანებით მსვლელობა დაიწყება 7 იანვარს 14 საათზე პირველი რესპუბლიკის მოედნიდან, რომელიც დასრულდება სამების საკათედრო ტაძარში 16 საათზე ქრისტეშობის სამადლობელი პარაგრისით. ასევე ტრადიციისამებრ შეგროვდება საჩუქრები, ტანსაცმელი, სათამაშოები და ნუგვარი, რომელიც ბავშვთა სახლებში, მოხუცთა თავშესაფრებსა და სასჯელახსრულების დაწესებულებებში დარიგდება. მსურველებს შემოწირულობის მოტანა შეეძლებათ 7 იანვარს 12 საათიდან 16 საათამდე რესპუბლიკის მოედანზე და ყოვლადწმინდა სამების ტაძარში არსებულ ახალგაზრდულ ცენტრში. ახალ 2022 წელს შობის დღესასწაულზე საჩუქრები და სიხარული პირველ რიგში მივუტანოთ იმ ადამიანებს, რომელთაც ყველაზე მეტად სჭირდება თანადგომა.